Tbilisi Shotarustavli Sakhalobis Kartuli Literaturis Institutshi Lertsmtsodneobis Qovolzdevri Sametsniero Sessia Daimarta. Sessia Tsisperqanzalta Shemokmedebas Etsvneboda Kartulma Metsnierebma Mokhsenebebi Moamzades, Sadats Tsisperqanzalta Nashromebi Portretebi da Urtiertobebi Iqo Ganxiluli. Ghonisieba Professorma Apollon Siladadzem Dakhsna Sessia Ordghiania da Khvaldasrundeba. Ჩვენი წლევანდელი სესიის უმთავრესი მიზანი ის იყო, რომ ქართული ლექსის ძველ ცნობილ მკვლევარებთან ერთად მონაწილეობა უნდა მიეღოთ ახალგაზრდა მკვლევარებს. Და მართლაც ორი სექცია წლევანდელი სამეცნიერო სესიისა დაყრდნობილი იქნება იმ ახალგაზრდა მკვლევარებზე, რომლებიც ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში იზრდება. Ფართოდ მომცეს უფლება გამეგო თემა და ხვალ წავიკითხავ მოხსენებას ორი ძველ შუმერული ტექსტის შესახებ. ლიტერატურათმცოდნეები დიდი იმედი მაქვს, რომ ჩაერთვებიან დისკუსიაში და თავიანთ აზრს შემომთავაზებენ ჩემს მიერ წამოჩენილ საკითხებთან დაკავშირებით.